Ოგეს ამბობთ პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ პოლიტიკურ რუკას ნინონე ბიევიძესთან ერთად. რაც შეეხება დღევანდელ გადაცემას, ყავს საინტერესო თემებით ვაგრძელებთ და ყველაზე მთავარი ალბათ არის ის, რა იქნება 2024 წლისთვის ჩვენს ქალაქში, როგორი მოლოდინი უნდა ჰქონდეს ქალაქის განვითარებისა და რა შეიძლება მეტი წარმატებული საინტერესო სიახლებისა, ამაზე უკვე ვცლად ჩვენი სტუმრები საუბრობენ. დღეს ჩვენ გადაცემაში მოვიწვიეთ ბატონ ირაკლი შენგელია, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე. მოგესალმებით ბატონ ირაკლი, მადლობა რომ გესტუმრეთ. ბედნიერი წელი მინდა გისურვოთ თქვენ, ჩვენს ქალაქს და რაც მთავარია, ყველაზე მთავარი ალბათ არის იმ ადამიანების ენერგიურობა, მის ხერხთაც 2020-ში მრავალი საინტერესო პროექტის განხორციელება. როგორ გწანდებით, როგორ ხვდებით 24 წელს? მოგესალმებით, მინდა მინდა მადლობა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის, მივესალმებით იონის მახლობელს. კიდევ ერთხელ ვულოცავ ახალ წელს, შობას, შურჩეს მოხალხეებს, სამშობლოს, ასფალარიან და შედეგზე ორიენტირებულ საქმიანობას. 2023 წლის შეჯამებით დავიწყოთ. როგორი იყო წელი? ჩვენ ვიცით და დასაწყისში ვსაუბრობდით, რომ ბიუჯეტი წინა წელთან შედარებით იყო ბევრად უფრო გაზრდილი. ველოდებოდით წლის განმავლობაში ამ ბიუჯეტის კიდევ უფრო მეტად შევსებას. ასეც მოხდა და რითაც დასრულდა ფაქტურად მომდევნო წლისთვის აი ესეთი გაზრდილი ბიუჯეტით ვეგებებით 2024-ს. მაგრამ ეს ყველაფერი მოიტანა 2023-მა, როდესაც გაკეთდა რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც თქვენ ხაზს გაუსვამდით? პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ 2023 წლის ბიუჯეტი, როგორც ვთქვა, 2024 წლის ბიუჯეტი შედგებოდა თავის პრიორიტეტული მიმართულებებით, როგორც არის ინფრასტრუქტურა, სოციალური უზრუნველყოფა, ჯანდაცვა, ეს გახლავთ ეკონომიკის განვითარების მხარდაჭერა, ეს გახლავთ ასევე სხვადასხვა პროექტები და პროგრამები, რომელიც უზრუნველყოფენ ადგილობრივ დონეზე პოლიტიკის გაძლიერებას. 2023 წელს ინფრასტრუქტურის მიმართულებით მაგალითად ძალიან დიდი თანხა იქნა დახარჯული, მათ შორის სხვადასხვა პროგრამების მეშვეობით, ეს იყო PRDP-ის პროგრამა, განახლებული რეგიონების პროგრამა, უშუალოდ პრემიერ-მინისტრის ინიციატივით და ჩვენ მივიღეთ განახლებული ფალიაშვილის ცენტრალური ნაწილი და ეს პროექტი და პროგრამა გრძელდება. ჩვენ სულ მალე გვექნება საშუალება უშუალოდ მთავრობის მეთაურიდან, პრემიერ-მინისტრიდან ასევე მოვისმინოთ ამ პროექტის გაგრძელება, თუ რა შეეხება და იცით, რომ პროგრამის ფარგლებში მოხდება ასევე ისტორიული უბნის რეაბილიტაცია, რეკონსტრუქცია, იყო მნიშვნელოვანი პროექტები, რომლის რეალიზებაც მოხდა. ეს ექნებოდა თქვა სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურა, მათ შორის საბინაო ინფრასტრუქტურის განვითარება, სოციალურ და ჯანმრთელობის დაცვაზე ადგილობრივ დონეზე დაიხარჯა დაახლოებით 6 მილიონი ლარი, წელს ეს მოცემულობა გაზრდილი გვაქვს ასევე. ჩვენ ასევე გვექნება საბოლოო შეფასება ბიუჯეტის შესრულების ნაწილში, რომელიც 2023 წელს ექნება, საკრებულოს შეაფასებს შესრულებულ სამუშაოებს და ამავდროულად ბიუჯეტის პარამეტრებს და მოქალაქეებს ასევე ექნება საშუალება გაიგონ სწორი და ზუსტი ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა გაკეთდა 2023 წელს. ასევე იგეგმება აი რამდენად ობიექტური იქნება ეს შეფასება, როგორ ფიქრობთ, რამდენად იქნება ყველაფერი გათვალისწინებული, ისე რომ ვთქვათ, ის ვისაც კრიტიკის სურვილი აქვს, ვთქვათ, იმ ქარცესაც კი გაუძლოს. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ დეპუტატების უმრავლესობიდან პარტია ქართული ოცნების წარმომადგენლებმა მოქალაქეებს ჩააბარეს ანგარიში და მოსახლეობის წინაშე წარდგნენ ანგარიშით. ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ერთგვარი საშუალება ჩვენ ანგარიშვალდებულების ნაწილში სწორად და კარგად მივაწოდოთ მოქალაქეებს ინფორმაცია იმ შესრულებული სამუშაოს შესახებ, რომელიც განახორციელა საკრებულომ და ადგილობრივმა თვითმართველობამ. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ წლის დასაწყისში, ანუ თვის ბოლოს 31-ში საკრებულოს წინაშე წარდგება მერი ანგარიშით გაწეული საქმიანობის შესახებ, რომელიც 2023 წელს მოიცავს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მათ შორის მოქალაქეებს, მოვიდნენ საკრებულოს ფორმაზე, თვალი ადევნონ მათ შორის თქვენი ეთერის საშუალებით საკრებულოს ხომის მიმდინარეობას და შესაბამისად გამოიტანონ სწორი და სწორი შეფასება.
ექნება თამის საშუალება. რა შეეხება 2024 წელს, 2024 წელს წინაკვირაში ყავდა ჩვენ ქალაქის მერი მოწვეული, რომელმაც არაერთი საინტერესო მიმართულებით ქალაქის განვითარებისთვის ბიუჯეტში შეტანილი საინტერესო ინფორმაციის შესახებ მოგვაწოდა ცელი ცნობები. თქვენ რას დაამატებდით და თქვენ რას აღნიშნავდით 2024-ში, რა იქნება ის, რაც ქალაქის სიცოცხლეს კიდევ უფრო მეტად გააჯანსაღებს და კიდევ უფრო მეტად აქტიურს გახდეს? ნინო, უნდა აღინიშნოს, რომ სრულად ბიუჯეტის დოკუმენტი და ზოგადად ბიუჯეტი არის ის მექანიზმი ადგილობრივ დონეზე, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს განსაზღვროთ ის პრიორიტეტები, რომელიც მოქალაქეებს აწუხებს. და შესაბამისად, სწორედ მოქალაქეებიდან მოტანილი ინფორმაციის მეშვეობით ნაწილდება პრიორიტეტები, დგება პროგრამები და შესაბამისად ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ მოქალაქეების საჭიროებებს უპასუხოთ. წელ 2024 წლის დამტკიცებული ბიუჯეტი, პირველადი ნაწილი, რომელიც დაზუსტებაც მოხდება ესევე იანვრის ბოლოს, მასში ასახული ფინანსური რესურსი, რომელიც შემდეგ გადათარგმნილია სხვადასხვა პროგრამებში, პროექტებში, უმეტესწილად პასუხობს მოქალაქეების საჭიროებებს. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არა გვაქვს გამოწვევები, არა გვაქვს თქვა საკითხები, რომელზეც უფრო მეტი ინტერვენცია უნდა გავაკეთოთ, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ის ბიუჯეტის პროექტი, რომელიც ჩვენ მივიღეთ პირველადი ვერსიის სახით, ანუ პირველადი სახით, დაახლოებით მისი ფისკალური რესურსი შეადგენს 114 მილიონ ლარს. და ყველა მიმართულებით, ეს იქნება ინფრასტრუქტურის ნაწილი, ეს იქნება ჯანდაცვა თუ სოციალური საკითხი, ეს იქნება ეკონომიკის განვითარების მხარდაჭერა, ეს იქნება სხვადასხვა სახის პროგრამები, ყველა ნაწილში პრაქტიკულად ფინანსური რესურსი გაზრდილი. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ მოვახდინეთ პრიორიტეტების ნაწილში სწორედ გაგვესაზღვა და გაგვეერთიანებია ის პროექტები, რომელიც გულისხმობთ ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების მხარდაჭერას და პრაქტიკულად თანამონაწილეობის ნაწილი სრულად იქნა გაუქმებული. ერთი პროგრამა დარჩა, რომელშიც არის თანამონაწილეობის ნაწილი. დანარჩენ პროგრამებში გაუქმდა ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების თანამონაწილეობის ნაწილი. ჩვენ როდესაც თანამონაწილეობა უქმდება და ფაქტიურად მთლიანად თვითმართველობა ეხმარება. თვითმართველობა, ეს ჩვენ სწორედ შეხვედრებიდან, რომელიც მოქალაქეებთან ჰქონდა ამხანაგობებიდან და სწორი ანალიზის და კვლევის საფუძველზე დავადგინეთ, რომ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი იყო, რომ თანამონაწილეობის ნაწილი შეგონცირებია, ვინაიდან მაგალითად 2023 წელსაც ჩვენ პრიორიტეტი ჰქონდა საბინაო ინფრასტრუქტურის მხარდაჭერა და განვითარება. თუმცა 2024 წელს ჩვენ კაფედ დავინახეთ, რომ იმ განცხადებების საფუძველზე, იმ სტატისტიკის საფუძველზე, რომელიც ჩვენ ჰქონდა მოქალაქეებთან უშუალო კომუნიკაციის საფუძველზე, საჭირო იყო დამატებითი ინტერვენცია, ანუ სრულად აიღო ადგილობრივ თვითმართველობას პასუხისმგებლობა მინდათ მესაკუთრეთა ამხანაგობების მხარდაჭერის პროგრამებზე და ესეთია, თქვა, სადარბაზოების რეაბილიტაცია, მისასვლელი გზების სახურავები და ასე შემდეგ. მოქალაქეებს, ამხანაგობებს მხოლოდ და მხოლოდ რჩებათ ერთი პასუხისმგებლობა, რომელიც გახლავთ უშუალოდ ხარცაღრისთვის წარმოდგენის ნაწილში, ანუ მუნიციპალიტეტს უნდა, ადგილობრივ თვითმართველობას უნდა წარუდგინონ ხარცაღრისხვა, რა პროექტის დაფინანსებაც მათ სურს და შესაბამისად ადგილობრივი თვითმართველობა გამოყოფს თანხებს. ჩვენ ასევე ვაგრძელებთ. ერთი წუთით, 2024 წელს ვინც იქნება აი ამ მიმართულებით აქტიური და ვინც დაკმაყოფილდება, ხო, რომ მათი სადარბაზოები მოწესრიგდეს და ბინათთან მისასვლელი გზები და ასე შემდეგ, მათთვის ეს ყველაფერი იქნება სრულად დაფინანსებული. სრულად დაფინანსებული, ადგილობრივი თვითმართველობა სრულად იღებს პასუხისმგებლობას დააფინანსოს. ეს ვინც 2023 წლის ბოლომდე ალბათ განაცხადი შეიტანა ამ იქ არის თანამდებობა უშუალოდ საბინაო ინფრასტრუქტურის სამსახურს და საბინაო სამსახურს აქვს თავისი სტატისტიკა და შესაბამისად განცხადებების ხანდაზმულობის მიხედვით მოხდება რეაგირება არსებული დაფინანსება და ასევე ახალი განცხადებების მიხედვით. ხო, ანუ მინდა მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია, თუ კი ვინმე სურვილი გაუჩნდება, ან ვთქვათ, ახლა ეს ინფორმაცია უფრო მეტად გააბედნიერებს დარწმუნებული ვარ დიდ ნაწილს მოსახლეობისას, 2024-შიც ახლაც დასაწყისში შეუძლია, რომ მიიტანონ განცხადება და მოითხოვონ დახმარება. ინფრასტრუქტურის ნაწილი ასევე არის პრიორიტეტი ჩვენ. 14 მილიონ ლარს ველოდებით რეგიონალური განვითარების ფონდიდან, რომლის ასახვაც მოხდება ბიუჯეტში.
უკვე გვაქვს ჩამონათვალი თუ რა სახის ინფრასტრუქტურა მოწესრიგდება, ესე ხება როგორც საგზაო, სპორტული ინფრასტრუქტურა, სპორტული ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. მოკლედ რაც მნიშვნელოვანია, რეალურად ჩვენ ბიუჯეტი გვაქვს მზარდი. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ბიუჯეტის პროექტის ნაწილში ჩვენი საკრებულოს ინიციატივების დაახლოებით 80% იქნა გათვალისწინებული და ჩვენს მიერ წარმოდგენილი შენიშვნები აისახა უკვე ბიუჯეტის ცვლილებაში და შესაბამისად ჩვენ მივიღეთ, ასე რომ ვთქვათ, ან ქონდათ მუშაობის პროცესში შენიშვნები და ჩვენ მივიღეთ, ასე რომ ვთქვათ, უკვე შეთანხმებული, შეჯერებული უმრავლესობის გუნდთან და საკრებულოსთან შეჯერებული ბიუჯეტი. ამასთანავე უნდა აღინიშნოს, რომ პარალელურად ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამის ფარგლებში თანამშრომლობთ USAID-თან, სულ მალე ჩვენ შევიტანთ ცვლილებას საკრებულოს რეგლამენტში, რომელიც გააძლიერებს საზედამხედო ფუნქციას, საკრებულოს შინაარსობრივ როლს რეალურად და დეპუტატებს წარმომადგენლობით ორგანოს უფრო მეტი ეფექტური საშუალება ექნება იმისათვის, რომ აკონტროლოს ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი, როგორც ხარჯვითი, ასევე შემოსავლების ნაწილი. და რაც შეეხება, მე მაინტერესებს ოპოზიციის წარმომადგენლების ჩართულობა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო თვითონ ბიუჯეტის დამუშავების პროცესში და რამდენად აქტიურად იყვნენ ისინი ჩართულები, მათაც თუ ქონდათ შენიშვნები და გათვალისწინება ამ შენიშვნების ამდენად ხდებოდა. უნდა აღინიშნოს, რომ არის გარკვეული შეხების წერტილები, მათ შორის ინფორმატებში, რომელიც საკრებულოში გვაქვს, იგივე თქვა თანდაცვის და სოციალური კომისია, ეს იქნება გენდერული თანასწორობის საბჭო, სადაც ჩვენ გვიწევს გარკვეულწილად თანამშრომლობის გზით მივაღწიოთ შედეგს და კონსესუსს, რომელიც შემდეგ აისახება უშუალოდ ინიციატივებში. თუმცა ჩემთვის მაგალითად ოპოზიციის ერთი ნაწილი არ დაერწო საკრებულოს ხრომა, სადაც განიხილებოდა ბიუჯეტი და შესაბამისად მათი მონაწილეობა ამ პროცესში იყო ნაკლებად აქტიური. მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მიმართავ ჩვენს ოპოზიციურ კოლეგებს, რომ ისეთ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვანია ქალაქისთვის და ეს გახლავთ ბიუჯეტის პროექტი და ბიუჯეტი, ამ პროცესში მათი ამომრჩევლის ხმა უნდა ისმოდეს საკრებულოს დარბაზში. აუცილებლად. რადგან თქვენ ამომრჩეველი ახსენეთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის პროგრამები, რომელიც მოქალაქეებზე პირადად მათ კეთილდღეობაზე და მათ ჯანმრთელობაზე არის განსაზღვრული, ეს არის სოციალური პროგრამები, ხო? და ასევე ჯანდაცვის თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით, ბევრი სიახლე არის, სიახლეები გარკვეულწილად პროგრამებთან, რომლებიც უფინანსებს მოქალაქეებს სხვადასხვა მიმართულებით პრობლემებს. ერთ-ერთი ესეთი ინიციატივა, მათ შორის რომელიც საკრებულოდან წავიდა და პირადად ჩემი ინიციატივა იყო, ის, რომ გადაუდებელი რეაგირების პროგრამა, ანუ გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში, რომელიც დაუდგება მოქალაქეს ადგილობრივ დონეზე, შეუძლია მიმართოს პროგრამას, სპეციალურ პროგრამას, რომელიც კომისიურ ფორმატში განიხილავს ამ თუ იმ საჭიროებას მოქალაქის და შესაბამისად ხდება აღნიშნული საკითხების დაფინანსება. აღნიშნული პროგრამის ბიუჯეტი წინაწელ 2023 წელს გახდა 200,000 ლარი. წელს ეს ბიუჯეტი გაორმაგდა და შეადგენს 450,000 ლარს. მე ვფიქრობ, ეს ერთგვარი მნიშვნელოვანი პროგრამაა, რომელიც უშუალოდ მოქალაქეებზე არის ორიენტირებული და მათ საჭიროებებს, ნებისმიერ საჭიროებას, ეს იქნება ჯანდაცვა, საცხოვრისით უზრუნველყოფა თუ ეს თუ სხვა ტიპის გადაუდებელი კრიზისი, რომელიც შეიძლება ჰქონდეს მოქალაქეს, მისი დაფინანსება მოხდება. ასევე გაიზარდა თანხა, იგივე თქვათ, სასწრაფო სამეცნიერო დახმარების მომსახურების ნაწილში, ეს უშუალოდ რაც ჯანდაცვის ნაწილს ეხება და ის პროგრამები, რომელიც წლების განმავლობაში და მათ შორის მოხდა გარკვეულწილად გადაფასება ამ პროგრამების ეფექტურობის. გარდა ამისა, იცით, რომ არის სოციალური პროგრამები, რომელიც თქვათ უშუალოდ ეხება სოციალურად დაუცველ ოჯახებს, მათ დახმარებას, მრავალშვილიან ოჯახებს და რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანია ამ სოციალურ პროგრამაში ჩვენ გვაქვს ისეთი პროგრამები, რომელიც რეალურად ხელშეუწყობს განვითარებას, იგივე თქვათ, მრავალშვილიანი დედების ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით. ანუ რეალურად ჩვენ, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის შინაარსობრივი პასუხისმგებლობა არ არის სოციალური და ჯანდაცვის პოლიტიკა, მიუხედავად ამისა, ბიუჯეტის მნიშვნელოვანი ნაწილი, დაახლოებით 7 მილიონ ლარამდე, იხარჯება სოციალური და ჯანდაცვის უზრუნველყოფის მიზნით.
ბიუჯეტზე მუშაობის პროცესში რამდენად იქნა გათვალისწინებული თავად მოქალაქეების მოსაზრებები, მათი თხოვნები, მათი საჭიროებები, ის ალბათ წლის განმავლობაში განსაკუთრებით მოწოდებული ინფორმაცია, რომის მეშვეობითაც ისინი თავიანთი პრობლემების შესახებ საუბრობდნენ თქვენთან. ნინო, მე არაერთხელ აღვნიშნე, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის კონდეს კომუნიკაცია მოსახლეობასთან და მათგან მივიღოთ ინფორმაცია მათ საჭიროებებზე. შესაბამისად, ბიუჯეტის ფორმირების პროცესში ჩვენ მაჟორიტარი დეპუტატები, განსაკუთრებით საკრებულოს წევრები, ყოველდღიურ კომუნიკაციაში ვიყავით მოქალაქეებთან და შესაბამისად მათი საჭიროების ასახვა მოხდა. მე როდესაც ვსაუბრობ, თუნდაც მაგალითი მოვიყვანე, ეს ეხებოდა ბინადრ საკუთრებს, ხანამგებლობის მხარდაჭერას, ეს ინფორმაცია სწორედ მოქალაქეებისაგან გვაქვს მიღებული. ამავდროულად თუნდაც ის გადაუდებელი რეაგირების პროგრამა, რომელიც ახლა ახსენე, ჩვენ დავინახეთ, რომ მოქალაქეები ამ პროგრამის მიმართ იყვნენ განსაკუთრებულად უცნობიარე და საჭიროება ესეთი ტიპის პროგრამის არსებობის და გაორმაგების ასევე გაფართოვდა გარკვეულწილად თქვათ ის მოთხოვნები, რომელიც ამ პროგრამას ჰქონდა თან. შესაბამისად, ჩვენთვის მთავარი მოცემულობა რეალურად არის ის, რომ მოქალაქეებს უპასუხოთ მაშინ, როდესაც მივიღეთ ჩვენ თქვათ იგივე გადაწყვეტილება, რომელიც მოსწავლეების უფასო მგზავრობას ეხებოდა, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელიც სპეციალური სერვისების თანამშრომლებს, მეზობლებს ეხებოდა და ეს ადამიანებიც ისარგებლებენ უფასო მგზავრობით და ჯამში დაახლოებით 60,000-მდე ადამიანი სარგებლობს უკვე მუნიციპალური ტრანსპორტით, სხვადასხვა სახის შეღავათით და მათ შორის უფასოდაც. ჩვენ ეს ინფორმაცია სწორედ მოქალაქეებიდან მოგვაქვს და ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ის, რომ ასევე ბიუჯეტის ნებისმიერი პროგრამა, ნებისმიერი მისი შესრულების ნაწილი იყოს გამჭვირვალე და მოქალაქეებს ჰქონდეს საშუალება თვალი ადევნონ იმას, თუ სად იხარჯება მათ მიერ გადასახადების გადახდელების თანხა ადგილობრივი ბიუჯეტიდან. და შესაბამისად, აქვე კიდე ერთხელ მინდა ჩვენ გვექნება საშუალება იგივე USAID-ის ადგილობრივი თვითმმართველობის პროგრამასთან ერთად შევიმუშაოთ ასევე გარკვეული კომუნიკაციის დოკუმენტი. ჩვენ ახლა ვართ ეტაპზე, როდესაც ვაძლიერებთ კიდე ერთხელ გავიმეორებ რეგლამენტს, რომელიც საზედამხედველო ფუნქციას გააძლიერებს, ასევე ვაძლიერებთ იგივე თქვათ კომისიებს, რომელიც საბოლოო ჯამში გამოიწვევს საკრებულოს როგორც ინსტიტუციის გაძლიერებას, ასევე გვექნება აუცილებლად საკრებულოს საქმიანობის როგორც სტრატეგიაც, ასევე სამოქმედო გეგმაც. და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო მოქალაქეებს, რომ დაუკვირდნენ, მონაწილეობა მიიღონ კომისიურ ფორმატში. ჩვენ არასამთავრობო სექტორთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან გვაქვს აქტიური კომუნიკაცია, უშუალოდ საკრებულოზე განსახილველი საკითხები მათ ერთი კვირით ადრე ეგზავნებათ თავისი შინაარსით, მათ საშუალება აქვს გაეცნოთ იმ საკითხებს, რომელიც საკრებულოზე განიხილება. შესაბამისად, ჩვენთვის პირველი და მთავარი პრიორიტეტი არის, რა თქმა უნდა, ღია მმართველობა, გამჭვირვალობა და ბიუჯეტის შესახებ მოქალაქეების ინფორმირება მაქსიმალურად. კი, ეს კითხვა უნდა დამისვა, რამდენად გამჭვირვალეა დღეს საკრებულოს მუშაობა, თქო და მეკითხა და თქვენ სუსტად შეგიძლიათ ნახოთ პასუხი გაეცეთ. დიახ, საჯაროობის ნაწილში, იგივე საქმიანობის ნაწილში თქვენ შეგიძლიათ ნახოთ თვითმმართველობის ინდექსი, რომელიც ნაწილთან შედარებით აქტიური და მათ შორის აპარატის აქტიური მუშაობით გაუმჯობეს რამოდენიმე ჯერ და წინა წელს თუ შევადარებთ 50%-ზე მეტია ჩვენი ასე რომ ვთქვათ გამჭვირვალობის ინდექსი და ეს ნამდვილად არის დამსახურება ჩვენი საკრებულოს აპარატის თანამშრომლების. თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ვებგვერდი, რომელიც უშუალოდ საკრებულოს ეხება, არ არის მოდერნიზებული, მოძველებულია და ჩვენ ვაპირებთ 2024 წელს გავაუმჯობესოთ ვებგვერდი და ცალკე შეიქმნას ახალი ვებგვერდი, რომელიც კიდევ ერთხელ უფრო ეფექტურ საშუალებას მიცემს მოქალაქეებს გაეცნონ საკრებულოს საქმიანობას და ასევე თვალი ადევნონ იმ საჯარო ინფორმაციას, რომელიც ეხება საკრებულოს და ადგილობრივი თვითმმართველობის საქმიანობას.
სხვათაშორის ძალიან კარგია ამ ხრივ 2024 წელში კიდევ უფრო მეტი სიახლე თუ იქნება, იმიტომ რომ დღეს სოციალური ქსელის მეშვეობით ინფორმაციის მიღების ისრაფე რა თქმა უნდა უფრო კარგია და მოსახლეობა შეუძლია ყოველთვის იყოს ქალაქის მაგისტრის თემაზე კონდეს ხელი. მე გადავხედე დღეს სოციალურ გვერდებს და აი გეუბნებოდით რომ თქვენ განცხადებას, როდესაც მოუსმინე ბუხაიძის ქუჩაზე სკვერებთან დაკავშირებით სიახლეებს აცნობდით ამომრჩევას თქვენს უბნის წარმომადგენლებს, მოქალაქეებს, ორი ახალი სკვერი შეემატებათ 2024 წელში და უხსნით არა მხოლოდ ორი, კიდევ ძალიან კარგი. აი მე სიამოვნა იმ ხრივ რომ თქვენ დაიწყეთ ასეთი სიტყვებით, მოქალაქემ უნდა იცოდეს და კონდეს ინფორმაცია, ანუ რა გაკეთდება მის უბანში, იქ სადაც ცხოვრობს, როგორ კეთილმოეწყობა და ეს უკვე საშუალებას მისცემთ რომ ღია დაინახონ რა ხდება, რა კეთდება მათთვის და რამდენად მნიშვნელოვანია ეს კონკრეტულად. მე სწორედ ამაზე ვსაუბრობდი ინფორმირებული მოქალაქე, განსაკუთრებით წარმომადგენლობითი რგოლიდან, ეს უკავშირი უნდა არსებობდეს მუდმივად. ერთი სხვა მოქალაქე უნდა იყოს ინფორმირებული იმ პროექტების შესახებ, იმ პროგრამების შესახებ, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობა ახორციელებს და ეს შეიძლება მოხდეს როგორც აღმასრულებელი ადგილობრივი თვითმმართველობის აღმასრულებელი ხელისუფლებიდან, ასევე რაც მნიშვნელოვანია უშუალოდ საკრებულოდან, როგორც წარმომადგენლობითი რგოლიდან და მაჟორიტარებიდან. რა თქმა უნდა, ეს არ ეხება მხოლოდ სკვერებს, ეს არ იქნება ერთი ვიდეო რგოლი, ასე რომ სხვადასხვა საგზაო ინფრასტრუქტურაზეც, საგზაო ინფრასტრუქტურაზეც და ზოგადად ის კომუნიკაცია, რომელიც ადგილობრივ პოლიტიკოსებს და მოქალაქეებს გააჩნია, უნდა იყოს გარკვეულწილად უზრუნველყოფილი იმისათვის, რომ მოქალაქეებს სწორად შეაფასოს შემდგომი საქმიანობა და მიიღოს შემდგომი გადაწყვეტილება, თუ ვინ იქნება მისი წარმომადგენელი ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლებაში. მოდით, რადგან ჩვენ მოქალაქეებზე ვსაუბრობთ, ქალაქზე ვსაუბრობთ, აქტიურ ჩართულობაზე, ყოველთვის ამ პერიოდში ალბათ არის ერთ-ერთი ახალგაზრდები, ხო? ახალგაზრდები, რომლებიც სამწუხაროდ ქალაქიდან გადიან აქტიურად და ამისთვის რაღაც უნდა გაკეთდეს, რათა ეს მიგრაცია შეწყდეს, მეტნაკლებობა იყოს ყოველ შემთხვევაში და ახალგაზრდები მივამაგროთ ქალაქს, იმიტომ რომ ხვალინდელი დღე სწორედ მათ ეკუთვნის და ისინი უნდა იყვნენ აქტიურად ჩართული ქალაქის ცხოვრებაში და მის განვითარებაში. ნინო, მე ალბათ 2023 წლის საქმიანობის ნაწილზე როცა ვსაუბრობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამ, რაც გაკეთეთ ადგილობრივ თვითმმართველობაში, არის როგორც ჩართულობის მექანიზმის საუკეთესო შესაძლებლობა ახალგაზრდული საბჭოს ფორმირება. და მოგეხსენებათ, მერის მრჩეველთა საბჭო, ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო შეიკრიბა, შედგა, მას ყავს უკვე თავმჯდომარე, შესაბამისი წევრები. ეს არის ერთგვარი საშუალება, რომელიც მათ და ახალგაზრდებს მიცენ მათ მიერ, ასე რომ ვთქვათ, გამოკვლეული ახალგაზრდებთან ერთად საჭიროებები, რომელიც მათ გააჩნიან ბრიტანონ ადგილობრივ თვითმმართველობაში და გააძლიერდეს ეს პროგრამა, ის პროექტები, რომელიც მათ მხარდაჭერას უზრუნველყოფს. რა თქმა უნდა, ადგილობრივ დონეზე არის გამოწვევები და ეს არ ეხება მაგალითად იგივე ქუთაის სხვადასხვა ქალაქებსაც ეხება და შიდა მიგრაციის წილი ამ ხრივ არის გამოწვევა. თუმცა ჩვენ ფიქრობთ, რომ იგივე თქვათ ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭოს არსებობით, იმ პროგრამებით, რომელიც ახალგაზრდულ პოლიტიკის გაძლიერებას შეუწყობს ხელს და მათ შორის ისეთი ტიპის დოკუმენტების არსებობა, რომელიც თქვათ ახალგაზრდული პოლიტიკის უზრუნველსაყოფად არის, იგივე თქვათ სტრატეგია და სამოქმედო გეგმის არსებობის პირობებში ჩვენ გვექნება საშუალება, რომ სწორედ მიზანმიმართულად გავაძლიეროთ ახალგაზრდული პოლიტიკა და მათი ჩართულობა ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელების პროცესში. ჩვენ რამოდენიმე ინიციატივები გვაქვს, მათ შორის ის პროგრამა, რომელიც უშუალოდ ეხება და ამის ბიუჯეტიც გაზრდილია წელიწადთან შედარებით 150,000 ლარია. ეს არის თავისუფალი ინიციატივები, რომელიც უშუალოდ მოქალაქე ახალგაზრდების თავისუფალი ინიციატივები, რომელიც ახალგაზრდებს საშუალებას აძლევს უშუალოდ მათი საჭიროებები მოიტანონ ადგილობრივი თვითმმართველობაში პროექტების სახით და ამ პროგრამების, ამ პროექტების დაფინანსება მოხდეს.
ასევე ახალგაზრდული ბიუჯეტს თუ გადავხედავთ, ესეც გაზრდილია წინათვალთან შედარებით დაახლოებით 1.9 მილიონი ლარი იხარჯება ახალგაზრდული პოლიტიკის გაძლიერებაში. ეს გახლავთ იგივე თქვა თავისუფალი ინიციატივები, რომელიც მე ვახსენე, ეს გახლავთ ლიდერთა ბანაკები, ეს გახლავთ სხვადასხვა არაფორმალური განათლების ხელშეწყობის პროგრამები. და მე ჩვენ ფიქრობთ, რომ რაც უფრო მეტწილად ჩვენ ადგილობრივ დონეზე ახალგაზრდულ პოლიტიკას გააძლიერებს, არის სწორედ ეს მრჩეველთა საბჭო, რომელსაც უშუალოდ ექნება კომუნიკაცია, მათი ინსტიტუციური გაძლიერება ხდება, ინფორმირების გაზრდა ხდება ამ ახალგაზრდებს და შესაბამისად უკვე გაძლიერებული, ასე რომ ვთქვათ, ახალგაზრდები, რომელსაც ექნება საშუალება და გარკვეული მექანიზმები იმისათვის, რომ ახალგაზრდული პოლიტიკა გააძლიერონ ადგილობრივ დონეზე, სტრატეგიის არსებობის პირობებში, ჩვენ ფიქრობთ, რომ უფრო მეტად ეფექტურს გახდის მათ მონაწილეობას თვითმართველობის განხორციელების პროცესში. მე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, მთელი წლის განმავლობაში თვალსავადევნებდი ამ პროცესს და ნამდვილად საინტერესო იყო. ყველაზე მთავარი ის არის, რომ მოხალისეებიც კი, ვინც გამოჩნდნენ, უფრო მეტია, 4-ჯერ, 5-ჯერ უფრო მეტია, ვიდრე ქალაქისთვის საჭიროებიდან გამომდინარე, ვთქვათ, ქალაქმა მოიხმო ახალგაზრდები და ისინი შეიკრიბნენ ერთად, მაგრამ ამასთან ერთად მნიშვნელოვანია გარდა ჩართულობისა მათი დასაქმების პერსპექტივები, ხაი, რამდენად ზრუნავს დღეს თვითმართველობა იმისათვის, რომ ახალგაზრდების დასაქმებისთვის და ქალაქში დარჩენისთვის, აი შემდგომ უკვე, როდესაც ეს ჩართულობის და მოხალისეობის პერიოდი გადის, გაკეთდეს მნიშვნელოვანი რამ? ანუ სამუშაო ადგილები, ხო, ყველაზე მთავარი. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ბიზნესის და იგივე თქვათ ადგილობრივი თვითმართველობის სექტორის თანამშრომლობის საკითხი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუნდაც ამ რაზეც საუბრობდი, ხა არაფორმალური განათლების ხელშეწყობის ნაწილზე ახალგაზრდულ პროგრამებში, ჩვენ თავაზობთ ახალგაზრდებს, რომ შეიძინონ გარკვეული უნარები, რომელიც მათ დაეხმარებათ ადგილობრივ დონეზე დასაქმდნენ. და ამას გარდა ჩვენ ალბათ არა, ჩვენ გეგმავთ უკვე ბაზრის კვლევას გავაკეთოთ და სწორედ იმ მიმართულებით გავზარდოთ ჩვენი ინტერვენცია, რა საჭიროებაც გააჩნია ბაზარს და რა მოთხოვნებიც არის ბაზარზე და შესაბამისად ახალგაზრდებს კონდეთ საშუალება მიიღონ სწორედ ამ მიმართულებით განათლება. ამას გარდა მინდა გითხრათ, რომ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ასევე პროფესიულ სასწავლებლებთან. მოგეხსენებათ, რომ უკანასკნელი რეფორმის საფუძველზე, როდესაც პროფესიული განათლება უკვე შევიდა როგორც საშუალო განათლების ნაწილი და შესაბამისად პარალელურად შეუძლია თქვა მოსწავლეს აითვისოს პროფესიული უნარები, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს პროცესი აქტიურად შეუწყობს ხელს ბიზნესის ინტერესიდან გამომდინარე დასაქმდნენ ახალგაზრდები და შესაბამისად მიიღონ ახალი უნარჩვევები. ძალიან კარგია და მე დარწმუნებული ვარ, რომ მეტი და მეტი ნიჭიერი ახალგაზრდა გამოვა აი ამ ყველაფრის დახმარებით ფართო ასპარესზე და უფრო მეტ ახალგაზრდას გაიცნობ შეიძლება. რა თქმა უნდა, გარდა მე უბრალოდ პროფესიულ განათლებაზე გავაკეთე აქცენტი და ასევე არაფორმალურ განათლებაზე, თუმცა იმ პირობებში, როდესაც ქუთაისში არის მძლავრი უკვე აკადემიური სექტორი, სასწავლო სექტორი უნივერსიტეტების სახით, ეს გახლავთ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ამავდროულად ქუთაისის უნივერსიტეტი, ამ ძლავრი განათლების სექტორის არსებობის პირობებში ჩვენ ფიქრობთ, რომ მოქალაქეებს და მათ შორის ახალგაზრდებს მეტად გაუჩნდებათ სურვილი უბრალოდ დარჩენ ამ ქალაქში და შემდეგ ომის საქმიანობა გააძლიერონ თავიანთი არჩევნის. კარგი, კიდევ მადლობა. ჩვენ ახალგაზრდებთან დაკავშირებით ვისაუბრეთ, ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა და საფიქრალია ალბათ ქალაქისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ქალაქი იყოს მუდმივად სავსე, მუდმივად ახალი ენერგიით. და რა პრობლემებია, რომელსაც გამოყოფთით და რომელსაც მოსახლეობა განსაკუთრებით უჩივის? ჩვენ არაერთხელ მიგვიდევნებია თვალი და განსაკუთრებით, მაგალითად, აი მე მახსენდება ყველაზე ხშირად, ეს არის
Sanya Romi Martulabi to Hinale Kebistros, Hazantaria, the Dreski, Gargiamidi, and Magram, Hose Gramidi, Knebach, and Melo de Bitomi Andros problem, Epskarakshi, the Titko's chance from Messaris Muguarebelli problem, Maho, Sanya system of Biscama, Artuism, Orietas of Stoutshim, Rasun Delodos, Mosahleoba. Sanya იმ ქუჩებზე სადაც ჩვენ ვახორციელებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებს სრულად იცვლება სანიაურექსელი, მონტაჟდება ახალი სანიაურე და ხდება ახალი სანიაურე სისტემის მშენებლობა, თუმცა ამ პირობებში ჩვენ გვაქვს რიგი გამოწვევები სხვადასხვა ქუჩებზე, სადაც ეს ქსელი ავარიულია. ხო, განსაკუთრებით. ხო, ჩვენ ამ ეტაპზეც მაგალითად კონკრეტული მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ გამარჯვების ადმინისტრაციულ ერთეულში, მაგალითად იმ ქუჩაზე, სადაც წლების განმავლობაში კი არა არასდროს არ ყოფილა სანიაღვრე სისტემა, წელს მოხდება აღნიშნული გურიელის ქუჩას გულისხმობ სანიაღვრე სისტემის მოწყობა და შესაბამისად ამ კონკრეტული ქუჩის რეაბილიტაციაზე, რომელიც მოიცავს სანიაღვრე სისტემის მშენებლობას, დაიხარჯება 350,000 ლარი. Ანუ ჩვენი მთავარი მიზანია, როდესაც ვახორციელებთ ამა თუ იმ საგზაო ინფრასტრუქტურულ პროექტს, მოხდეს სრულად სანიაღვრე ქსელის რეაბილიტაცია და ამავდროულად მოხდეს მაგალითად წყალარირების ქსელის რეაბილიტაცია. ესეთი მაგალითი შემიძლია მოგიყვანოთ იგივე კოსტავას ქუჩის რეაბილიტაცია, იგი იქნება წელს, სადაც დაიხარჯება 2 მილიონი ლარი და შესაბამისად ჩვენ სანიაღვრე სისტემის მშენებლობის იქით აგრეთვე წყლის კომპანია მოახდენს საკანალიზაციო სისტემის ცვლილებას და ეს ერთობლივად ჩატარდება, იქნება რეაბილიტირებული სრულად, როგორც მიწისქვეშა კომუნიკაციებით, ასევე მიწისზედა კომუნიკაციით. ხო, იმიტომ რომ სწორედ ეს პრობლემები იწვევს ყველაზე ხშირად მოსახლეობის დაზარალებას და ყველაზე ხშირად საყვედური და პრობლემებით, უფრო სწორედ პრობლემებით და დახმარების თხოვნით ყველაზე ხშირად ამ თემით შემოდიან, როგორც ტელევიზიაში. Да, მაგრამ ეს არ არის პრობლემა, იგივე შემიძლია დავასახელოთ დასუფთავების პროცესი. კი, ამაზე უკვე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, ბატონო ირაკლი, რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით დაგველოდეთ. Რეკლამის შემდეგ ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ირაკლი შენგელია, ჩვენი გადაცემის სტუმარი, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე. ვსაუბრობთ საინტერესო საკითხებზე, ბატონო ირაკლი, პრობლემებთან დაკავშირებით ვსაუბრობდით და მანამ სანამ მედაგისვით კითხვა, თქვენ აღნიშნეთ დასუფთავებასთან დაკავშირებული პრობლემა, რომელზედაც იმაზეც ვისაუბრებთ, რომ სოციალური ქსელის ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა მოსახლეობასა თვითმმართველობას შორის კიდევ უფრო მეტად სწრაფად იძლევა საშუალებას, რომ ამ პრობლემებზე რეაგირება მოხდეს. დასუფთავების მხრივ რატომ არის ხოლმე ამდენად ხშირად ეს კითხვის ნიშნები? ხო, ნუ აქ მთავარი პრობლემა რაც გვაქვს არის ავტოპარკი, რომელიც ემსახურება ქალაქის დასუფთავებას. Სამწუხაროდ ეს ავტოპარკი საკმაოდ მოძველებულია და დაახლოებით 12 მანქანა საერთო ჯამში სპეციალური სერვისების განკარგულებაში, თუმცა ამ 12 მანქანიდან ხშირ შემთხვევაში ნახევარიც კი არ მოძრაობს ქალაქში, ვინაიდან ზიანდება ეს მანქანები, თუმცა შემიძლია გითხრათ, რომ 2024 წელს მოხდება და ეს უშუალოდ პრემიერ-მინისტრის დაპირება გვაქვს, მოხდება ამ ავტოპარკის განახლება და ჩვენ შევიძენთ ახალ ნაგამზიდებს, ასევე სხვადასხვა სახის საშუალებებს, რომელიც მოემსახურება ქალაქის დასუფთავებას, ეს იქნება თქვათ იგივე მტვერსასრუტები და ასე შემდეგ ტექნიკა, რომელიც უშუალოდ უზრუნველყოფს ქალაქში სუფთა გარემოს. Და აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვენ დაკვირდებოდით, რომ იგივე მერები ეკონომიკური ზრდის პროგრამის ფარგლებში, ეკოსმარტ ქალაქის ფარგლებში გაჩნდა ახალი სეპარაციის უზრუნველყოფი ნაგვის ურნები, რომელიც რეალურად საშუალებას მოგცეს სეპარირდეს ნაგავი და შესაბამისად ვიზრუნოთ ამ მხრივ ჩვენი ქალაქის სისუფთავეს. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ხშირ შემთხვევაში მოქალაქეების პოზიციები, მათი უკმაყოფილება, რომელიც დასუფთავების ნაწილს ეხება, საკმაოდ დასაბუთებულია, თუმცა უნდა აღინიშნოს ამის მიზეზი, ეს გახლავთ ავტოპარკი და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მოხდება ავტოპარკის განახლება. ჩვენ 1,200,000 ლარიდან
დაახლოებით ნაწილი, ასევე კიდე დავამატეთ 600,000 ლარი, რომელიც დაემატება სპეციალურ სერვისებს და შესაბამისად სპეციალური სერვისები უზრუნველყოფენ უკვე იგივე თქვათ ადამიანური რესურსის მობილიზებას, რათა ჩვენი ქალაქი იყოს რა თქმა უნდა დასუფთავებული. Да, როგორც ყოველთვის ჩვენ ხშირად ვისაუბრია ხოლმე, რომ გამორჩეულები ვიყავით ყოველთვის ამ ქალაქში სისუფთავით და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აუცილებლად შენარჩუნდება. ჩვენ მიმოვიხილეთ ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, მაგრამ რომ გადავხედოთ 2023 წელს და 2024 წელი ასევე მნიშვნელოვანი არის პოლიტიკურად, იქ საარჩევნო წელია, წლევანდელი წელი, მაგრამ მაშინ უძღოდა 2023 წელი, რომელმაც მოგვიტანა სხვათაშორის კანდიდატის სტატუსი, რასაც ველოდით მთელი წლის განმავლობაში მოუთმენლად, ხო? და მოლოდისაც ბევრი ეჭები, ბევრი კითხვის ნიშნები ახლდა თან და ბევრი იბრალებდა ან საკუთარ თავზე, ან თქვათ აღნიშნავდნენ, რომ იყო ეს მართველი გუნდის დამსახურება, ოპოზიციის დამსახურება, თავად ხალხის დამსახურება. მაინტერესებს თქვენი აზრი როგორი არის? ვისი დამსახურება? თუ შეგვიძლია ჩვენ ამ თემაზე ამ მიმართულებით აი ესეთ ფორმულას. ნუ და აღინიშნოს და ეს ცალსახა, ალბათ ყოველგვარი სპეკულაცია ამ საკითხის ირგვლივ ჩემთვის გაუგებარია, რა თქმა უნდა, ის რო დღეს ქვეყანას გააჩნია სტატუსი, ეს არის რა თქმა უნდა ხალხის და მთავრობის მუშაობის შედეგი. იმ რეფორმების შედეგი, რომელიც ჩვენ ევროკავშირთან მიმავალ გზაზე განახორციელეთ და სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში ქვეყანამ მიიღო ძალიან ბევრი ბენეფიტი, რომელიც უკავშირდება ევროკავშირს. და ეს გახლავთ იგივე თქვა ვიზა ლიბერალიზაცია, ასოცირების შეთანხმება, თავისუფალი ვაჭრობა და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის ხელშესახების შედეგი, რომელიც ევროკავშირთან დაახლოების გზაზე ჩვენს ქვეყანას გააჩნია, სწორედ ქართული ოცნების მართლობის პირობებში იქნა მიღებული. აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი არჩევანი და ქართული ხალხის არჩევანი, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის დასავლურ ინტეგრაციას, სწორედ ქართული ოცნების პირობებში იქნა ჩაწერილი კონსტიტუციაში, როგორც კონსტიტუციური ნორმა. იმის საუბარი, რომ ვინმე თქვათ უფრო მეც შეძლებდა, მეც გააკეთებს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა დაუახლოვდეს ევროკავშირს და გახდეს ნამდვილი წევრი, მისი ნამდვილად ემსახურება მხოლოდ პოლიტიკურ სპეკულაციას და მოქალაქეების ჩვენი მოსახლეობის შეცნობაში შეყვანას. ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, მაგს შორის ადგილობრივი თვითმართველობის მხრიდან მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რეფორმირების გზაზე მივახციოთ წარმატებულ დემოკრატიას, რომელიც აბსოლუტურად არის დაკავშირებული ჩვენს ევროინტეგრაციას. ძალიან კარგი და ბოლო კითხვაში დაგისვათ, ისე არჩევნებთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, ქართული ოცნება მართველი გუნდი დღეს რამდენად არის მზად იმისათვის, რომ გაიმარჯოს ამარჩევნებშიც და მოსახლეობა რატო უნდა მისცეს საერთოდ ხმას, გარდა იმისა, რაც თქვენ ახლა აღნიშნეთ, ვთქვათ, სწორედ თქვენი მართველობის ის რაღაცა. პირველ რიგში, ჩვენ იცის წლის ბოლოს, რაც მოხდა, ბატონი ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პოლიტიკური მრჩევლის და საპატიო თავმჯდომარის პოზიციაზე პარტია ქართულ ოცნებაში. მე ვფიქრობ, რომ იმ არსებული რეიტინგის პირობებში და პლუს ამას ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურის, როგორც ბატონი ბიძინა ივანიშვილი გახლავთ პოლიტიკაში და მათ შორის პარტიაში დაბრუნება, ჩვენ საშუალებას გვაძლევს აბსოლუტურად ღიად ვთქვათ ჩვენი პოზიციონირების შესახებ, რომ კიდევ ერთხელ ქართული ოცნება 2024 წელს აუცილებლად გაიმარჯვებს არჩევნებში, გაიმარჯვებს დამაჯერებელი შედეგით. მე ვფიქრობ, რომ 2012 წლის შემდეგ ამხელა რეიტინგი პარტიას არ ქონია და ეს რა თქმა უნდა დამსახურებაა სწორედ იმ საკითხების, რომელზეც ჩვენ ახლა წახამ ქონდა საუბარი და ეს გახლავთ ევროინტეგრაცია, ჩვენ თუნდაც სხვადასხვა მიმართულებით იმ პოლიტიკის შედეგად, რომელსაც ბოლო წლებში საქართველოს მთავრობა, საქართველოს პარლამენტი რეფორმირების გზაზე ახორციელებს, ჩვენ ფიქრობთ, რომ უკეთეს პერსპექტივის და უკეთეს შესაძლებლობებს გვაძლევს, რათა კიდევ ერთხელ ვიმეორებ 2024 წელს დამაჯერებლად გავიმარჯოთ საპარლამენტო არჩევნებში და რა თქმა უნდა 2025 წელს ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში. მე ვფიქრობ, ჩვენ აბსოლუტურად ყო კიდევ ერთხელ აღვნიშნავ იმას, რომ ჩვენი ყოველდღიური კომუნიკაცია მოქალაქეებთან, უშუალოდ
მოსახლეობასთან გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ აუცილებლად ალტერნატივა დღეს ქართულ პოლიტიკაში, ქართულ ოცნებას არ გააჩნია. თქვენ ახსენეთ რეიტინგი თვითონ ქვეყანაში მოსახლეობაში, თუ იგივე მაღალი რეიტინგით სარგებლობს იგივე საგარეო მხრიდან, როგორ ფიქრობთ ქართული ოცნება დღეს? საგარეო მხრიდან მე არ ვიცი რა რეიტინგით იზომება საგარეო მხრიდან შეფასება, ალბათ იმ გადაწყვეტილებით, რომელიც ქვეყანა მიიღო, იგივე თქვათ ევროკავშირთან ასოცირების და ევროკავშირთან სტატუსის მიღების გზაზე, თუმცა მოქალაქეებს, მოსახლეობას დღეს აქვს საკმაოდ ჩამოყალიბებული პოზიციები მართველი ძალის მიმართ და ეს სტატისტიკა და ასევე რეიტინგი გახლავთ საკმაოდ მაღალი. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ გესტუმრეთ. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. მოლოდინები გვაქვს 2024 წლის წარმატებული წლის, აი ასეთი ფორმით, და დარწმუნებული ვარ, რომ არჩევნებით საკმაოდ წარმატებით ჩაივლის ისე, როგორც დამოუკიდებელ ქვეყანას შეეფერება, ქვეყანას, რომელიც აი კანდიდატის სტატუსისთვის 2023-ში ძალიან იბრძოდა. მადლობა ნინო, თქვენ კიდევ ირაკლი შენგელია, ქუთაისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს. ნახვამდის.